მუშევრობის პრობლემა ოზურგეთის დაბებში განსაკუთრებით მწვავე დგას. ჩვენი პროექტის მონაწილეს დაბა ნარუჯის მცხოვრებლები დაუკავშირდნენ და თავიანთი პრობლემების შესახებ უამბეს. Ადგილზე მისულებს პრობლემები მართლაც მწვავე გვეჩვენა. უმუშევრობა, უგზოობა, გაზიფიკაცია. ეს პრობლემები დაბის მოსახლეობას ჯერ კიდევ მოუგვარებელი აქვს. ნარუჯის მცხოვრები ნიაზ კოჩალიძე ხელისუფლების მხრიდან უყურადღებობაზე და მოსახლეობის უკიდურეს გაჭირვებაზე საუბრობს. Როგორც ამბობს, ჯანდაცვა მათთვის ძვირი ფუფუნებაა. სასწრაფო სამედიცინო დახმარების დანიშნულების ადგილამდე მიღწევა უგზოობის გამო ამ პრობლემას კიდევ უფრო ამწვავებს. სამი წელი ავადმყოფობს. სამი წელია მიწაზე ფეხი არ დაუდგამ. ყოველ სამ დღეში სავადმყოფოში უნდა მღაჭყვანა. როცა სავადმყოფოში ფეხში ვადგამ, მილიონერი ვგენი ვარ, მილიონერი ვგონი ვარ. ფაქტიურად გაღატაკებული ვარ. აფერი აღარ გვაქვს. კილოვი მეორებ. ნუ თუ 5 წლის განმავლობაში 20 ლარის ვერ მოგვიმოდა თავლობამ, 20-29 ნაბიჯი, როგორ ამ გადმოდა, ვინაიდან მოსახლეობით სუნჩავენ მაგენ. ცოტა ხედულობა ხომ და მეაქციოს ამ გზაზეც. არ შეიძლება ამის ამ მიანკების ცოტაოდ მაინ ჩამსაკეთოს. როცა მოხო ოზურქეთიდან ამაზე გამოვადგომობა ეგება ვიღაცა საკუმ ლაპარაკობ ეს არებოდეს, მაგრამ სამართალი სინათლეა. უმუშევრობა ნარუჯის მოსახლეობის მნიშვნელოვანი პრობლემაა. იმის გამო, რომ ოჯახები არ ჩინონ, ბევრი მათგანი სამუშაოდ თურქეთში დადის და ასე შოულობს საარსებო მინიმუმს. იმის გულისთვის, რომ თურქეთის სეზონი როცა მოვა, მაქამდე ჩვენ მივდივართ და ვინისიავებთ, საჭმელი მოგვაქვს, პროდუქტი მოგვაქვს და ასეთ გაჭირვებით, ასეთი წვალებით, ამფერი მდგომარეობით მუშაობთ და მოგვაქვს და ერთიანად ვიხდით იმპულსს და ამიტომ ჩვენ შემოსავალს არ უძახით მაგ თურქეთიდანაც მოტანილს. იმიტომ რომ ერთად მაგალითად დავაგროვეთ 1000 ლარის რაოდენობით თანხა და გადავიხადეთ მაღაზიაში. მადლობელები ვართ მაგისგანაც. მე მართალია ყველანაირად გვიჭის, მაგრამ ვისგან ველოდოთ დახმარება? ყველაფერი გაანგვდა, ამდენი ფაბრიკები, ამდენი რაღაცები, ჩაი არსად აღარ ფუნქციონირებს ერთი რაიონის გარდა. თხილია და თხილმაც ხომ იცით ფასი როგორი მერყევი გახადა და არაფერი, რა ვიცი, რანაირად დაგვეხმარება ეს თავრობაც მე არ ვიცი, მაგრამ ერთადერთი ვიცი, რომ ნარუჯა ნასაკირალი ლაითურში, სადაც ეს ხალხი ცხოვრობს, თუ კი რამე მიწით ჩვენ ჩვენით რაც ხას ვნახულობთ, ვერც ვნახულობთ, ის მოსავალის აღარ არის, სასუქის მოცემა იყო, ეგეც აღარ არის. ამ რაიონებშია გასაჭირი ძალიან დიდი. მე რომ ხედავ, სხვაგან ახლა ყველგან არის გასაჭირი, მაგრამ ამ რაიონებში მართლა მეტი გასაჭირი. დაბის მოსახლეობა საკუთარ მეურნეობასაც ეწევა, თუმცა მოწეული მოსავალი ოჯახებისთვის საკმარისი არ არის. მათი თქმით, სოფლის პროდუქტების ადგილობრივ ბაზარზე გატანა მოგებას არ იძლევა. ყოველ წელი ურად ასე ვამუშავებთ, რაღაცეებს ვრგავთ. კიტრი იქნება თუ პომიდორი იქნება, ჩაგვაქვს ბაზარში, იქაც დასადგომს ვერ ნახავ. გართულება არის, აი გლეხები რო ჩადიან და მუშები, გადამყიდველები არიან. კაპიკებად უნდებიან და ხანდისხან ისიც არის, რომ დაგრჩენია და ვიღაცაზე მიგვიცემია, რომ გააყიდე გეხვეწები. წყალი შუქზე გვაქვს, სოჩიკზე გვაქვს, შუქზე იქაჩება და იგი. რამდენი უნდა მორწყო, გინდა ქინძი, გინდა ბოსტნეული, რომ მოიყვანო, გააყიდო რაღაცა, არ გრჩება არაფერი საერთოდ. სხვა პრობლემებთან ერთად დაბა ნარუჯის მოსახლეობა სკოლის ავარიული მდგომარეობაც აწუხებთ. სკოლა უამინდობის დროს განსაკუთრებით სავალალო მდგომარეობაშია. გაურემონტებელი სახურავის გამო სკოლაში წყალი ჩამოდის. ცუდ ამინდებში მდგომარეობა მეტის მეტად მძიმდება. მშობლები სახურავის გაურემონტებლობის შემთხვევაში აპირებენ პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართონ. 4-5 კლასი მაინც არის ასეთი, რომ ჩამოდის წყალი. სკოლის დირექტორმა ძალიან ბევრი მიმართა, ვის არ მისალ, მაგრამ მაინც არის ასეთ 400 მოსწავლე ირიცხება ჩვენ სკოლაში. სადაც ჩემი შვილი სწავლობს, იქანი არის, რო შედიხარ, ასე ჯერ როგორი ზამთარი ქონდა ხომ ვიცი, გავსაძლის მდგომარეობა. მასწავლებელსაც ეზარება, უკვე შესვლა ისეთი ის არის კლასი. წყალი დგას და მოსწავლეები ერთ კუთხეში მიკუშხული და კიკვირდებიან წელს, მაგრამ ტენდერში გამოიმარჯოს, ტენდერში გამოიმარჯოს, აი ტენდერში კიდე არ გამოიმარჯოს ვინმე და კიდე არ მოვა, ჩვენ სკოლას არ დაადგება საშველი ალბათ. გადაწყვეტილი გვაქვს ყველა მშობელს, რომ გაფიცვა გავაკეთოთ და სექტემბერში არც ერთი მოსწავლე არ შეუშვათ, ალბათ სკოლაში არ შეუშვათ არც ერთი მოსწავლე.
სკოლის დირექტორის თქმით, სკოლის პრობლემის შესახებ ინფორმირებულია ინფრასტრუქტურის სამინისტრო. სკოლაში ახალი სახურავი მიმდინარე წლის ბოლომდე იქნება. რა თქმა უნდა, ამის შესახებ ჩვენ მიმართეთ ჯერ ადგილობრივ რესურსებს, შემდეგ განათლების სამინისტროს ინფრასტრუქტურის აგენტოს და როგორც კი მიმართეთ უკვე მეორე დღეს ჩამოვიდნენ ინფრასტრუქტურის სააგენტოდან, გადაიღეს სურათები, წაიღეს, კიდევაც დაგვიკავშირდნენ იქედან და ეხლა უკვე მეორედ ჩამოვიდნენ ისინი, გადაამოწმეს, კიდევ ერთხელ გადაიღეს ის სურათები და უახლოეს დღეებში ჩვენ ველოდებით იქედან რომ ნამდვილად დაიწყებს სახურავის შეკეთება. ეს მათთვის უკვე არის პრიორიტეტი, რომ ჩვენ სკოლას სახურავი გაუკეთეს და წლის ბოლოს ჩვენ უკვე ველოდებით, რომ ეს აუცილებლად გაკეთდება. როგორც დაბანარუჯის მცხოვრებლებისგან მოვისმინეთ, მსგავსი პრობლემები დაბების, ნასაკირალისა და ლაითურისთვისაც იდენტურია. შრომითი მიგრაცია დაბანარუჯის მცხოვრებლებისთვის დიდი პრობლემაა. სამუშაო საძებნელად მეზობელ თურქეთში ბევრი მათგანი დადის. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. უმუშევრობა საქართველოში ყველაზე მწვავე პრობლემაა. საქართველოს მოსახლეობის ნაწილი, რომლებიც სამშობლოში ოჯახის არსებობისთვის საჭირო რესურსებს ვერ პოულობენ, სამუშაოს საზღვარგარეთ ეძებენ. თურქეთი ამ მიზნისთვის ყველაზე ახლო და სარფიანი ალტერნატივაა. ჩვენი რესპონდენტები დაბა ნარუჯაში ცხოვრობენ. ისინი სეზონურ სამუშაოებზე თურქეთში დადიან. რამდენიმე მათგანი ემიგრანტის მძიმე ცხოვრებასა და აუტანელ შრომაზე გვესაუბრა. ნადეჟდა კახაძე თურქეთში 2 წელია დადის. მიზეზი მის შემთხვევაშიც რა თქმა უნდა უმუშევრობაა. მის 14 წლის შვილს მხედველობასთან დაკავშირებული პრობლემები აქვს. მკურნალობა ძვირიჯდება, ოჯახს კი ამის საშუალება არ აქვს. ნადეჟდა თურქეთში ცხოვრებასა და იქაური შრომის მძიმე პირობებზე დაუფარავად საუბრობს. 2 წელია დავდივარ თურქეთში იმისათვის, რომ ძალიან დიდი გაჭირვება გვაქვს, არა გვაქვს არანაირი შემოსავალი, ერთი თეთრი წელიწადი ისე შემოვა, რომ არაფერი არ შემოგვიდის და ბავშვი მყავს ავად. 14 წლის ბიჭი მყავს. არის ძალიან ბევრი პრობლემები აქვს თვალთან დაკავშირებით, ხედველობასთან და იძულებული ვარ წავიდეთ ვიმუშაოთ და რამე მოეშველოთ ბავშვს, მაგრამ ვერაფერს ვერ უშველით იმდენად ოჯახისთვის რომ მომდივართ, მხოლოდ ერთ საქმისთვის ვერ ვიყენებთ ამ თანხას, იმიტომ რომ მაგერ ბავშვი სჭირდება, აგერ ოჯახში ჭამაგინდათ რაღაცა ავადმყოფობაა და რა ვიცი, ძალიან განუსაზრის პირობებში ვცხოვრობთ. არა გვაქვს არაფერი დასაქმება. გვირჩევნია რომ ადგილზე იყოს რამე დასაქმება, ვიმუშავებთ ახალგაზრდები, ვიდრე იქ გადავიდეთ, იქ გადავდივართ, გვენატრება ოჯახი, ფიქრობთ შვილი სად არის დატოვებული, ოჯახი როგორ არის, რა ხდება, ხან წვიმა, ხან სიცხეა, ხან წნევა გვაქვს, ხან ნერვიულობ და ისეთი მწვალებით გავდივართ ის სამი თვე, მაგრამ გასულ წელში მესამე თვეს ვერ წავედი, იმიტომ რომ ჯანმრთელობაზე მე თვითონ საფრთხე შემექნა. ძალიან რთულია, ძალიან იქ მუშაობა, ნერვიულობ, განიცდი, იქ არიან თურქები, სხვადასხვანაირი ხასიათის ხალხი არიან და ყველას ხასიათს ვერ გააკეთებ ისე როგორც საჭიროა, მაგრამ იძულებული ხარ რომ რამე ისე იმუშაო, რომ ოჯახისთვის 2 თეთრი შემოიტანო. არანაირი საშუალება, არანაირი დახმარება. ყველაფრით გამოთიშულია ეს სოფლები. ნარუჯის მცხოვრები იან ზეტარიელაძე იძულებულია სამუშაოდ თურქეთში წავიდეს. მისი დიდი სურვილია ადგილზე ჰქონდეს დასაქმების საშუალება. უჭირს უცხო ქვეყანაში ყოფნა, თუმცა იმასაც აღნიშნავს, რომ საკუთარ ქვეყანაზე მეტად არსებობისთვის მეზობელი სახელმწიფო ეხმარება. ახალგაზრდები რომ წავდივართ თურქეთში, ჯერ ჩვენ თვითონ მშობლები აღარ ვარგივართ, ქალი რო თურქეთში წავადა, გილიდან საღამომდე ჩაის მოკრებს, ის ქალი ქალა თუ არგა. მეორედ, ჩვენ აღარ გვიყო ჩვენი ნაშრომი, შვილებიც დაგყავს 18 წლის და 17 წლის შვილები დაგყავს თურქეთში იმის გამო, რომ თავი ვირჩინოთ. ეს თუ არის კარგი, რომ საქართველოს ასეთი მომავალი გაუზარდოთ, ასეთი მომავალი, კი ბატონო, ჩვენ სანამ ვიცოცხლებთ, ჩვენ შვილებს გვერდში დავიყენებთ, მაგრამ იმ ხრივ, რომ საქართველოს აღარ გამოადგება ის მომავალი თაობა. ჩვენი პრეზიდენტი არის ერდოღანი და არა არცეთი ჩვენი საქართველოს პარლამენტარები. ზუსტად, ერდოღანმა და თურქეთმა ჩვენ რომ არ დაგვეხმაროს, ერდოღანმა და თურქეთმა ჩათვალეთ, რომ ნახევარი საქართველო მშიერია. შანთაძეების ოჯახს დაბა ნარუჯაში ყველა იცნობს. ოჯახს მძიმე ავადმყოფი ჰყავს. იმისთვის, რომ ავადმყოფი და 2 შვილი არჩინონ, მახლა შანთაძე და მისი მეუღლე თურქეთში დადიან სამუშაოდ.
ოჯახის ოფიციალური შემოსავალი მხოლოდ მისი ავადმყოფი დედის პენსიაა, რომელიც საერთოდ არაფერზე ყოფნით. ოჯახისგან შორს ყოფნა მისთვის აუტანელია, სამუშაო საკუთარ ქვეყანაში კი აუხდენელი ოცნება. მათ მსგავსად დაბაში კიდევ ბევრი ოჯახია. თურქეთში ვიტომ გადავდივარ დედაჩემის გამო. Пенсионеры гимყავს, მაგრამ არ ყოფნის მისი პენსია 58 წლები იმაში, პამპერში, ერთ შეკრაში. ერთი შეკრა არ ყოფნის, სამი შეკრა და დაჟე ხანდიხან 4 შეკრაც უნდა თვეში. აბა ვერა უშველო დედაჩი. დედა არის და იმას ვერ მოუკლავ მე ამას. რომ გავდივარ თურქეთში, ან სიდედრი მომყავს, იმასაც ახლა მე-4 სტატია კიბოა, ვეღარ ამოა. ან მისი ძმა ჩამოდიოდა სოფლიდან ურეკავდი, ჩამომყავდა და ტევდი უფროსებს, აგი რა ყველა მეზობლებმა იცი. და ჩემი ხელები ნამუშავარი, დღე და ღამე ვმუშაობ, რომ დედას რამე არ მოაქვს. დახმარება მქონდა, მომიხსნე, მამაჩემი მომიგდა 4 წლის უკან, რომ შენ გამდიდიო, მამაშენი რომ მოგიგდა. და ასე წყალწაღებულიო ხავს ეკიდებოდა, იმ დღეში ვარ მე, მეტი რა ვიცი. თურქეთში იმიტომ გადავდივარ, რომ მეულეც მიმყავს, რომ რაღაცა 2 კაბიკი, 2 კაბიკზე მივამატო და ჩამევიტანო დედას მივხედა. ჩვენ უფროსებას საზღვარგარეთ სამუშაო წასულთა ზუსტი სტატისტიკა სამწუხაროდ ვერ მოვიძიეთ, თუმცა მათი რიცხვი ამ ბოლო წლებში უკვე ძალიან გაიზარდა. უმუშევრობა დაბა ლაითურშიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემაა. დაბის მოსახლეობის უმრავლესობას სამუშაო ადგილი არ აქვს. დროებითი შემოსავლის წყაროს ძებნა მათაც საქართველოს ფარგლებს გარეთ, თურქეთის ტერიტორიაზე უწევთ. ანი თუთისანის სიუჟეტი. უმუშევრობა დაბა ლაითურის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემაა. დაბის მოსახლეობის უმრავლესობას მუდმივი სამუშაო არ გააჩნია. სწორედ ამიტომაც მათ დროებითი შემოსავლის წყაროს ძებნა საქართველოს ფარგლებს გარეთ. კერძოდ თურქეთის ტერიტორიაზე უხდებათ. დიდი პოტენციალი იმისა, რომ დასაქმებული ყოფილიყო არა მარტო ლაითურები და ლაითურული მოსახლეობა, არამედ უამრავი კუთხიდან ჩამოდიოდა, საქართველოს ნებისმიერი კუთხიდან ჩამოდიოდა ხალხი აქ სამუშაოდან. იყო ამის შესაძლებლობა, იმიტომ რომ დაბაში იყო 940 ჰექტარი ჩაის პლანტაცია და წლის განმავლობაში იგრძნობოდა 10,000 ტონა ჩაის ფოთოლი. ეს ქონდა სოფელს. არ უნდა ქონოდა იმის ისა, რომ დავშა თურქეთში ევლო მოსახლეობს. დაახლოებით 800-700 კაცი თუ მეტი არა გადის თურქეთში ჩაის აკრიფად სეზონურად და ზაფხულის განმავლობაში. ეს უნდა თუ 25 წელი გავიდა და იშლება, ეხლა ხედავ, გარდა დაშლის პროცესში ახლა დაბა რა. დაშალეს თურქი ფეზე რამე ნახეს, ისეთ გასაღებ ყველაფერი დაშალეს და გაყიდეს. აღსანიშნავია, რომ შრომით მიგრაციაში უფროსებთან ერთად ახალგაზრდებიც არიან ჩაბმული. საშარო ყავი პირველად თურქეთში ჩაის მუშავდე მშობლების ეთნა. აქაც რო იყო სამუშაო, აქაც რო მუშავდე. შაშან წავე დითხილზე მუშავდე, ოჯახს დავხმარებული და თუ აქანე იქნა ეს იქანე ვარ მოვიდა, მაგრამ მოვიდა სასლა რა. და კიდევ ხო, სკოლის პერიოდში იყავით თუ? არა, სკოლის სკოლა რომ მოიხსნა ეწევა. დაბის მოსახლეობა იმედოვნებს, რომ აღნიშნული პრობლემა უახლოეს მომავალში გადაწყდება. მანამდე კი რამდენიმე თვეში დაბა ლაითური დროებით ისევ დაიცლება. ჩოხატაურის რაიონის სოფელ ბუკნარში ადგილობრივი მცხოვრებლები ჩაის პლანტაციებს საკუთარი ძალებით ამუშავებენ. ჩვენ ბუკნარში ჩაის პლანტაციების შესახებ ადრეც გიყვებოდით. მაშინ პლანტაციების გასუფთავება მიმდინარეობდა. თამას ტუნაძის რეპორტაჟი. მოგახსენებათ, ჩვენ გავაკეთეთ სოფელი ბუკნარიდან ერთი ასეთი სიუჟეტი ჩაის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. ჩვენი აქცია არ ყოფილა ერთჯერადი, ჩვენ ვაგრძელებთ ისევ ჩაის რეაბილიტაციას. და ამ ჩაის ჭირდება დღეს უკვე დამუშავება, მის მიმდებარე ადგილებში მიწის დამუშავება. ვინაიდან ეს ყველაფერი ყოველგვარი საქმიანობის წამოწყება გარკვეულწილად ხარჯებთან არის დაკავშირებული, ჩვენ რომ არ გაგვაჩნია ეს გარკვეული თანხა, გადავწყვიტეთ, რომ მამაპაპურ მეთოდზე მიგვემართა და დავიწყეთ ხელით მიწის დამუშავება ფიზიკურად. ეგრეთ წოდებული ბარით. აი. ეგრეთ წოდებული ბარით ავიწყეთ მიწის დამუშავება.
კარგი საუკეთესო იქნებოდა მთლიანად ჩაის ერთი მხრიდან მეორე მხარემდე მთლიანად დამუშავება, მაგრამ ვინაიდან ეს არ ხერხდება ამ წუთას და ძალიან ფიზიკურად რთულია, ჩვენ მხოლოდ თვითონ ჩაის ფესვებთან ახლოს ვიწყებთ მიწის დამუშავებას. იმედი გვაქვს რომ ჩვენი მცდელობა გაამართლებს და ხალხს აღარ დაჭირდება ლუკმაპურის საშუალებლად საზღვარგარეთ წასვლა და საზღვარგარეთ მუშაობა. რატომ უნდა ვიმუშაოთ სხვაგან, როდესაც შეგვიძლია იგივე საქმით ვნახოთ უფრო მეტი მოგება ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს სოფელში და ხელი შეუწყოთ ჩვენი სოფლის განვითარებას და ასე შემდეგ. ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ კარგ მოსავალს მივიღებთ ამ ზაფხულს. მივესალმები ამ ახალგაზრდების წამოწყებულ საქმეს. ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ. ყოველთვის ჯობია რომ იმუშაონ და არაბირჟაზე იდგენ და ქუჩაში. ძალიან კარგი წამოწყებაა, ჩვენ რაც შეგვიძლია უნდა დავეხმაროთ. მოუწოდებ ყველას ახალგაზრდასაც, ჩემი ასაკის ხალხსაც, რომ დაეხმარონ ამოუდგენ მხარში ახალგაზრდებს. ასე შეენდება ქვეყანა, მე მგონი რომ ერთმანეთის მხარში დგომით. მუშაობით შრომა აკეთილშობილებს ადამიანს. ვიშრომოთ და ავაშენოთ ჩვენი საყვარელი საქართველო. ჩოხატაურის რაიონის სოფელ ბუკნაში 9 აპრილისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა. მოსწავლეებმა ქვეყნისთვის მძიმე ტრაგედია და მისი მონაწილეები გაიხსენეს. ხეო ერთ ბეწვა მაღლა და საფრიალებ და ძის კავკასის მთები და
ცება ჩატარდა ჩვენ სოფელში და ჩვენ პატივი მივაგეთ 9 აპრილს დაღუპულ გუნდებს და არა მარტო 9 აპრილს დაღუპულ გუნდებს, იმათაც ვინც საქართველოსთვის თავი შეაფარა. 9 აპრილი უმნიშვნელოვანი დღე არის საქართველოსთვის. ჩვენ ეს ღონისძიება იმიტომ ჩავატარეთ, რომ მუდამ ახსოვდეს ეს დღე, რადგან პატივი მივაგეთ ამ 9 აპრილს საქართველოს დაღუპულ გუნდებს, რადგან სწორედ მათი დასახელება არის, რომ ეს საქართველოს თავისუფალი დამოუკიდებლობა. ეს დადგა ისეთი დრო, რომ საქართველოსათვის მნიშვნელოვანი თარიღები ახალგაზრდობას არ ახსოვს და ჩვენ არ გვინდა რომ ვეკუთვნოდეთ ამ კატეგორიას. მე როგორც გამგებლის წარმომადგენელი ეკონომის ადმინისტრაციული ერთეულში მადლობას ვუხდით უგნარის საჯარო სკოლას, რადგან არასოდეს ავიწყდებათ ისეთი მნიშვნელოვანი თარიღი, როგორიც 9 აპრილია. პროექტის ცივსი ახალგაზრდებისათვის მონაწილე სოფელ ზოტიდან ჯემალ ჭერიძე კიდევ ერთ მნიშვნელოვან ფაქტზე სოფელში სკოლის მშენებლობის შესახებ მოგვითხრობს. საგანმანათლებლო სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტო ზოტკების სამშენებლო სამრეკლოს სამსახური ახორციელებს მთელი საქართველოს მასშტაბით სამშენებლო სამუშაოებს და სარეგულატორო სამუშაოებს, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, მათ შორის გურიაშიც. კერძოდ, ჩოხატაურის რაიონის ორ სოფელში, ეს არის ზოტის საჯარო სკოლა, სადაც ჩვენ გვარემყოფებით, შუამაღლების საჯარო სკოლა და ოზურგეთის რაიონის სოფელ ჭანიერთის საჯარო სკოლა. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ საპროექტო სამუშაოების ახალგაზრდა სამუშაოები დაფინანსებული არის სააგენტო სამშენებლო საპროექტო სამსახურის მიერ და ამავე დროს ზედამხედველობას მიმდინარე სამუშაოებზე, სამშენებლო სამუშაოებზე, ასევე ახორციელებს ესეთა სამშენებლო საპროექტო სამსახურის ახორციელებს სამშენებლო სამსახურის წარმომადგენლებს. ამჯერად ჩვენ ვიყოთ ზოგი საჯარო სკოლაზე, რომელიც განთქმული არის 250 სწავლაზე. დიდი ალბათობით დასრულდება ხელშეკრულების გათვალისწინებულ ვადებში, აგვისტოში. კარგი ტექნიკის მიმდინარეობის მშენებლობა, კარგი კომპანია, შეფასებით რაღშენი ახორციელებს სამუშაოებს. მიმდინარეობს ახალი სკოლის მშენებლობა, რომელიც ხშირად გათვალისწინებული არის აგრეთვე ევრო სტანდარტები. მანდუსებით არის გათვალისწინებული ესეც რომ მოსწავლეებისათვის, ეს ყველა გათვალისწინებულია 250 მოსწავლისათვის და იმედია რომ ახალი სასწავლო წლიდან ახალ სასწავლო წელს დავიწყებ ახალი სკოლის შენობაში და გავაგრძელებ სწავლას.